ვინ დამიბედა გზები პოეტის? ვინ გამამზადა საბედისწეროდ? ნუ თუ ამ ქვეყნად მისთვის მოვედი, რომ უნდა მხოლოდ ლექსები ვწერო. სამშობლოს ტრფობით გული დავსერე, მათრობდა როგორც ღვინო ყვარული და ვიდრე ლექსად არ გადავწერე, მანამდე მკლავდა ეგ სიყვარული. ლექსმა კი შეკრა ჭრილობა ცივი და გაანათა ჩემი კაცობა და ჩემი გულის ყოველგვარ ტკივილს მხოლოდ და მხოლოდ ლექსმა აჯობა. და რადგან მერგო ვიყო პოეტი, ჩემი ცხოვრების საბედისწეროდ, რადგან ამ ქვეყნად მისთვის მოვედი, რომ უნდა მხოლოდ ლექსები ვწერო, რადგან სხვა რამე სიმღერის გარდა ახლაც ვერ შველის ტკივილებს ჩემსას, მჯერა ამ დიად ბუნების კართან მე თვით სიკვდილსაც გარდავქმნი ლექსად.